Emigrantებმა პროტესტი ამჯერად ათენში გამოხატეს, მათ სოლიდარობა გამოუცხადეს რუსთაველის გამზირზე მყოფ მოქალაქეებს და განაცხადეს, რომ რუსული კანონი მიზნად ისახავს კონსტიტუციით გარანტირებული პროდასალური კურსიდან გადახვევას და თავისუფალი სიტყვის შეზღუდვას. ვაპროტესტებ რუსეთიდან შემოგდებულ შეთითხმილ კანონს, რომელმაც ვერცად ქვეყანაში ვერ მოიკიდა ფესვი. კანონმა, რომელმაც უნდა შელახოს ადამიანის კონსტიტუციური უფლება. კანონმა, რომელმაც უნდა დაგვაჩოქოს და დაგვამონოს სამწუხაროდ ეს სულ დღეს ხელისუფლებაში მყოფთ გაბოგინებულ ბატონებს და ქალბატონებს. მე მინდა ჩემი დიდი გულისწუხილი, ჩემი დიდი ტკივილი გამოვხატო როგორც ერთმა რიგითმა ემიგრანტმა და მინდა დიდი სიყვარულით მოვეფერო იმ ჯენზის თაობას, რომლებიც არ დაიჩოქებენ ფულის გამო. თქვენ გაგიმარჯოთ ბავშვებო, წინ და წინ. არავითარი რუსეთი, არავითარი რუსული, არარუსულ კანონს, არა და არა. გამოიწერეთ ემიგრანტ TV, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.